პირველი სხდომის ორგანიზაციულ საკითხებზე და მომდევნო კვირაზე. Ძალიან სამუშაო რეჟიმში დავათვალიერეთ ჩვენი სამუშაო ადგილები, კაბინეტები, რამდენად არის ასე ვთქვათ პირობები. ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ამ პარლამენტი ნამდვილად მზად იქნება და უმრავლესობა აბსოლუტურად მზად იქნება იმისთვის, რომ ჩვენი საპარლამენტო მუშაობა დაიწყოს და ყველა იმ მიზანს, რაც გვაქვს დაგეგმილი, მივაღწიოთ, რა თქმა უნდა, საპარლამენტო სამუშაოების რეჟიმში. რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა, რომ ეს შენობა ყოფილიყო დასრულებული და ყველა სამუშაოები ამ დრომდე კიდევ არ იყოს, ასე ვთქვათ, აი ამ რეჟიმში, როგორსაც ხედავ. სამწუხაროდ, ბევრი რამ ისევ დასასრულებელია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ საპარლამენტო მუშაობას ნამდვილად არ შევაფერხებთ და ამის გამო, რომ აქ, ასე ვთქვათ, არ არის ის პირობები, რომელიც ნამდვილად უნდა ქონდეს დეპუტატს, ამის გამო ჩვენ ერთი წამითაც არ შევაფერხებთ საპარლამენტო მუშაობას. სამომავლოდ სამწუხაროდ შესახებ თავდანო მანამდე. ამაზე ატომას ვიოდოთ ძანები შეიძლება არ იყოს ქუთაისში პარლამენტში. მე რამეს გეტყვით, რომ ვინც დაგხვდა აქ ჩვენ კომიტეტების, ასე ვთქვათ, თანამშრომლები, ყველანი, ასე ვთქვათ, არიან იმ განწყობით, რომ ყველა სურვილი აქვს, რომ აქ სამუშაო პირობები არ არის ის, რაც უნდა იყოს სამწუხაროდ. Да, мати სურვილი არის ის, რომ პარლამენტი, ასე ვთქვათ, დაბრუნდეს თავის ადგილს სამყოფელზე. თუმცა ეს არის მოგეხსენებათ, პარლამენტის გადასაწყვეტი, ამას ჭირდება შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილება, ამას ჭირდება შესაბამისი პროცედურების დაცვა და რა თქმა უნდა, ამის დრო იქნება, როდესაც ამ გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, თუ კი, რა თქმა უნდა, იქნება საზოგადოების მოთხოვნაც ერთი მხრივ და მეორე მხრივ უმრავლესობის მხარდაჭერა, რა თქმა უნდა. ფრაქციებზე გვითხარით ორი სიტყვა, რა როგორ უნდა გავავალდოთ ამ ოცნებას, რამდენი ფრაქცია შეიძლება ჩავდეს პარლამენტში. ამ ეტაპისთვის შესაძლებელია დაახლოებით, ну, ქართული ოცნება აუცილებლად იქნება ფრაქცია. არის საუბარი, რომ იყოს დაუშვათ თავისუფალი დემოკრატებიც, რესპუბლიკელებიც, კონსერვატორებიც. ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში ასეთი შემადგენლობა, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი ვართ უმრავლესობაში. ვართ ერთი გუნდი და მუშაობას გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, ისევ ერთგულოვნად, როგორც ეს იყო არჩევნების ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში.